ჩვენ გადავწყვიტეთ მთლიანმა გუნდმა ერთად დავსხედით და დავილაპარაკეთ, რომ ერთხელ კიდევ გავიბრძოლოთ. რას ნიშნავს ეს გაბრძოლება? მინდა გითხრათ, რომ თქვენ საყვარელ გმირებს იმაზე მალე იხილავთ YouTube-ზე, ვიდრე წარმოგედგინათ, მაგრამ ცოტა სხვანაირად. მეორე სეზონი არ დაგფინანსებია ჯერ, არ გამოჩენილა არც ერთი კომპანია, ვინც დაინტერესდა ჩვენი პროდუქტით, მაგრამ ჩვენ გადავწყვიტეთ შევიკრიბოთ ერთად და გამოვუშვათ მონადირეების განსაკუთრებული ეპიზოდი. რას ნიშნავს განსაკუთრებული ეპიზოდი? შევიკარით მთელი გუნდი, ჩვენი კასკადიორებით, ჩვენი რეჟისორები, მსახიობები და გადავწყვიტეთ, რომ თქვენთვის გავაკეთოთ ერთი ეპიზოდი იმ ძვირფასი მაყურებლისთვის, იმ ხალხისთვის, ვინც ამდენი ხანი გვიდგას გვერდით. ამას, რა თქმა უნდა, ვაკეთებთ ჩვენით, ყველანაირი ფინანსების, ყველანაირი მხარდაჭერის გარეშე, ისევ ერთმანეთით. გავართ, ამიტომ გვაქვს ეხლა სიტყვაზე შეიძლება ტექნიკური ხაროძი გქონდეს თუ შეიძლება ჩვენ ჩაწერილი ვიდეოები არ იყოს უმაღლესი ხარისხით, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს არანაირი დაფინანსება ამ ეტაპზე. ყველაფერს ვაკეთებთ პროფესიის სიყვარულიდან და თქვენი სიყვარულიდან გამომდინარე, გადაჭარბებულად არ გამომივა, რასაც ვიტყვი. 19 სექტემბერს, ყურადღებით უსვამ ხაზს დროს. 19 სექტემბერს საღამოს 9 საათზე დაიდება მონადირეების განსაკუთრებული ეპიზოდი. ეს ყველაფერი კეთდება თქვენთვის, რომ ჩვენ დაგანახოთ ის, რომ თქვენ მხარდაჭერას ფუჭად არ ჩაულია. ფინანსურს არ გულისხმობ, სამწუხაროდ ის პატარა დონაციები იყო თუ რა იყო, ნამდვილად არ არის საკმარისი იმისთვის, რომ რაიმე ეპიზოდი ვაწარმოოთ, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა, ვინც იმ ვიდეოს მერე ერთი თეთრი მაინც ჩაგვირიცხეთ.